ქართულ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ევროპული ქვეყნების საშუალო საპროცენტო მაჩვენებელთან შედარებით 7ჯერ უფრო მაღალი განაკვეთი აქვთ. ასეთი დასკვნა მიიღო ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ მათ სექტორის შესწავლის წინასწარი შედეგები გამოაქვეყნეს. კვლევის ავტორთა განმარტებით, მაშინ როდესაც დასავლურ ანალოგზე მიკროსესხების საშუალო განაკვეთი 5%-ია, საქართველოში ის 37%-ს აღწევს. კომერციული ბანკების მიერ საკრედიტო პოლიტიკის შეზღუდვის შემდეგ მიკროსაფინანსო სფერო გასული 2 წლის განმავლობაში ორჯერ გაიზარდა და მისმა საკრედიტო პორტფელმა თითქმის 9 მილიარდ ლარს მიაღწია. ახალგაზრდა ფინანსისტები აცხადებენ, რომ სექტორის სწრაფი ზრდის მიუხედავად მიკროსაფინანსო ორგანიზაციებიდან მოძიებული თანხები ეკონომიკურ აქტივობებს არ ხმარდება და კაბალური პირობების გამო ის საზოგადოების მძიმე სოციალურ ფონს კიდევ უფრო ამძიმებს. ამ კომპანიის კლიენტების რაოდენობა იზრდება და ეს კლიენტები არიან ის პიროვნებები და სუბიექტები და ეკონომიკური აგენტები, რომლებთაც ეკონომიკური სტაბილურობის კუთხით პრობლემები შეექმნათ, ბანკებთან ურთიერთობის გაგრძელების საშუალება აღარ მიეცათ და იძულებულნი გახდნენ გაცილებით ძვირი საკრედიტო რესურსი მიეღოთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისგან. ანუ პირდაპირ შეიძლება ასე ითქვას, რომ ეს ნიშნავს ეკონომიკური სტაბილურობის შემცირებას ქვეყანაში და სოციალური ფონის დამძიმებას.